გამარჯობათ. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ფიცესში. ეს არის კასპის რაიონი. საინტერესო არის, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით 1200 მეტრზე ზღვის დონიდან. გავიდა ცოტა ხანი როგორც დადნა თოვლი და მოვიდა გაზაფხული. რა არის საინტერესო აქ? ჩვენ შაშან დაიწყეთ პროექტი, აქ ნოუტილით დავთესეთ ქერი, საგაზაფხულო ქერი, მაგრამ ჩვენ დროზე, ანუ ფერმერი დროზე ვერ დათესა, დათესა ივნისის დასაწყისში. ახლა რასაც თქვენ ხედავთ კადრებში, ანუ ძალიან კარგი აღმოჩენება ჰქონდა, ძალიან კარგად წავიდა ბატკობის პროცესი, მაგრამ მცენარემ კარგად ვერ გამვითარდა და ბოლომდე, აი ბოლო კარგი შედეგი ჩვენ ვერ დავდეთ. იმიტომ რომ ესე იგი არ იყო გამვითარებული მცენარე, დაიწყო გვალვა, ორთვიანი და სამწუხაროდ ვერ მივიღეთ კარგი შედეგი. წელს ჩვენ ისე ვაგრძელებთ ამ ნოუტილის პროექტი. დავთესეთ საშემოდგომო კულტურა, ეს არის ხორბალი, ჯიში, გრომი, ელიტა და ახლა არის უკვე 10 მარტი, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, აღმოცენებული არის მცენარე. ისე ცოტა გვიან დავთესეთ, მაგრამ არაუშავს. ახლა უკვე ეს კრიტიკული არ არის, ეს აგროვადები, რასაც ჩვენ ცოტა დავარღვიეთ. უკვე თქვენ ხედავთ, როგორ არის განვითარებული ხორბალი, ანუ ჩვენ ხედავთ კადრებში, როგორ ამოვიდა, აღმოცენდა. ამ ეტაპისთვის, აი ეს გადაზამთრებული ხორბლი, ჩვენ ვართ მაღლოფილი, განვითარებული არის ფესვის სისტემა, მწვანე მასაც უკვე კარგად მიუხედავთ იმისა, რომ ცოტა ანუ ზამთარში აქ ცივი ზამთარი, ციცი 1200 მეტრზე აქ არის მინუს 10 მინუს 15-იც ზამთრის პერიოდში, მაგრამ რასაც გადაიზამთრა, ჩვენ ვხედავთ, რომ მცენარე ჯანზე არის. ეხლა ჩვენ შეგვაქვს გვარჯილა, პირველ რიგში ჩვენ გვინდა, რომ გავაძლიოთ მცენარე აზოტით, იმიტომ რომ ეხლა მცენარე დაიწყებს მუშაობას, მაგრამ ნიადაგი ჯერ ცივი არის და შეიძლება ჯერ ბაქტერიები არ მუშაობენ, რაც თავადი არის, აქ ხვნა არ იყო. აქ მარტო პიდაპირ ისე იგი დავთესეთ, შესაბამისად ბაქტერიები ყველაფერი დახოცილები არ არის და ისინი გაგრძელებენ მუშაობას როგორც კი დათბება. და იმედი გვაქვს, რომ ეს უკვე ეს აზოტი, რომელიც ბაქტერიები დააფიქსირებენ ატმოსფეროდან, უკვე საკმარისი რაოდენობა ჩვენ გვექნება. შეგვაქვს ახლა ამ ეტაპზე 100 კილოგრამი ვარჯილა გუმატიზირებული, ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ ვამატებთ ლიგნოგუმატს, ამით ჩვენ ვაძლიერებთ ანუ ზრდით ათვისების კოეფიციენტი ამ მინერალური სასუქის. ეს უკვე ჩვენ მეოთხე წელი ვნერგავთ საქართველოში, სამი წელი ჩვენ ვატარებთ ცდებს უფრო დიდ და დიდ მასშტაბებით და წელს უკვე მასიურად ამ დარწმუნებული ვართ, როგორ მუშაობს ეს გუმატიზირებული სასუქები და უკვე მასიურად ვნერგავთ ეს მიდგომა. როგორც კი წამოვა მწვანე მასა, ჩვენ შევიტანთ გერბიციდს, გერბიციდთან ერთად ჩვენ შევიტანთ ლიგნოგუმატი და ზელებრა აგრო. ეს საინტერესო პროდუქტი არის, კოლოიდური ვერცხლი. ამ პროდუქტი ზელებრა აგროთით ჩვენ ფაქტობრივად უნდა ამოვიღოთ ხმარებიდან ფუნგიციდები, იმიტომ რომ ეს პროდუქტი ამ ფუნგიციდების როლს შეასრულებს. ლიგნოგუმატი მისცემს ძალა მცენარეს და ორივე, როგორც ზელებრა აგრო, აგრეთვე ლიგნოგუმატი, ეს არის ზრდის სტიმულატორები და უკვე ჩვენ დამატებით კვება, ჩვენ აქ არ შევიტანთ. დავაკვირდებით რა შედეგები გვექნება და ერთადერთი ჩვენ კიდე აქ რასაც ვაპირებთ დამატებას, ეს იქნება მიმწებებელი, იმიტომ რომ მიმწებებელი საჭირო არის მიუხედავად იმისა, რომ ზრდის ხარჯებს გექტარზე გადაყვანით, მაგრამ ესეც ზრდის ათვისების კოეფიციენტს და შევადარებ მიმწებების გარეშე და მიმწებელთან ერთად და ნახოთ რა შედეგებს ჩვენ მივიღებთ. ესე იგი, რეზიუმე რომ გავაკეთოთ, ეხლა ჩვენ შეგვაქვს აზოტი და გვარჯილის სახით, გუმატიზირებული გვარჯილის სახით ლიგნოგუმატთან ერთად. მეორე იქნება შეტანა, როგორც კი მცენარე დაიწყოს მუშაობას, ეს ალბათ იქნება 2-3 კვირაში, როცა ეხლა გაცვება და წამოვა ახალი ფოთოლი მწვანე მასა და ჩვენ დავამუშავებთ აუცილებლად ფოთლიდან. და მე შევხედავთ, კიდე დავაკვირდებით, როგორ გამვითარდება მცენარე და თუ რამე კიდე საჭირო იქნება, ანუ
ჩვენ მაგასაც გავაკონტროლებთ ამ და განვითარებით.